ქართული მაოცნება უნდა მოიგოს ყველა რეგიონი, არც ერთი უბანი და არც ერთი ქალაქი არ უნდა დაუტოვოთ ნაციონალურ მოძრაობას. იმიტომ რომ მართლა ეს არის ძალიან ფასაჩინო, რომ ის ხელისუფლება არ იმსახურებს იმ პოლიტიკურ დობას, რომელსაც ითხოვს და ბიძინა ივანიშვილი თავისი ცხოვრებისეული გზით, თავისი დამოკიდებულებით და თავისი ღირებულებებით, რომელიც აქვს სამშობლოს მიმართ, ეს კაცი იმსახურებს ამას. როცა გააკეთა არჩევანი ბიძინა ივანიშვილმა, რა გააკეთებინა ქვეყანაში, მან ააშენა ტაძარი. საბავშვო ბაღები იქნება უფასო, საშუალო განათლება პრაქტიკულად არის ფასიანი, იმიტომ რომ სახელმწიფოები და სხვა ხარჯები სკოლის იმდენი უჯდებათ მშობლებს, რომ პრაქტიკულად ეს არის ფასიანი და ჩვენ გვპირდებით, რომ სახელმწიფოები იქნება მინიმალური ფასის თვითღირებულება, რაც ჯდება სახელმწიფოში და არაფერი სხვა არ წარმატება და აი არცებითად გაიაფთება სახელმწიფოების ფასი, უმაღლესი სასწავლებლის განათლება იქნება უფრო ხელმისაწვდომი და წარჩინებული სტუდენტებისთვის იქნება სტიპენდიების სისტემა. ყავობთ ჯახირობ და ვერაფერს ვერ ვაკეთებ და ჩვენ დაუსაქმებელები ვართ. მე ჰა პენსიონერი ვარ შვილი, მაგრამ ოჯახში სამი შვილი მყავს და იმ სამ შვილს ახ უნდა რჩენა. იმ პენსიით რაც გავაკეთებ 110 ლარითა გავაკეთებთ რა მე ეს ვერაფერს. ჩემ ადამიანებს ძალიან დიდი პრობლემაა. გაჭირება. ეკიდან ვერ მიყვარ. სამსახური არ არის. სადაც მივიდი სამსახური არ მიყვარ. ხელოვანი კაცი ვარ. ასაკოვანი ხარ და არამკირდები ვარ. ხოდა. სოციალურ დახმარებაში საერთოდ არასწორდეს არაფერი არ მიმიღია. ყველა ოჯახს აქვს ძალიან დიდი გაჭირება. მე ამას ყველას გასაგონათ ვამბობ, რომ უნდა დამთავრდეს პოტიომკინის სოფლად საქართველოს გადაქცევა რუსთავი 2-სა და იმედის საინფორმაციო საშუალებების მიერ. ეს უნდა დავამთავროთ და რეალური გაჭირება უნდა დავანახოთ ყველას და მაშინ შესაძლებელი გახდება ამ გაჭირების დაძლევა. ეს ყველაფერი 1 ოქტომბერს დამთავრდება. ამის უჯერა ჩვენ და ყველა იმ ადამიანს, ვინც ეს შეხვდა და ბევრს იმასაც, ვინც ვერ გამოვიდა შეშით, ყველამ ვიცით, რომ 1 ოქტომბერს ჩვენ ამთავრებთ ბრძოლას უსამართლობასთან და გაჭირებასთან.